ადამიანო, რამდენი რამე მქონდა შენთვის სათქმელი, რამდენი ბრწყინვალე აზრი და ცოდნა მინდოდა გამეზიარებინა, რათა გამეცოცხლებინა შენი მიძინებული ცნობიერება და გადამერჩინე სიკვდილის ილუზიისგან. მეჩვენებინა მარადისობა, მაგრამ სიყრუე არჩიე. არ მომისმინე და არ შემიმეცნე. რამდენი ლამაზი სურვილის და სიყვარულის, მიზიდულობის და ერთიანობის ენერგია მინდოდა ჩამეღვარა შენში, რათა ჰარმონიულ ნეტარებაში მომექციე და დამეცავე აგრესიული ვიბრაციების სიმახინჯეებისგან, მაგრამ ვერ შეიგრძენი. რამდენი კეთილშობილი და აღმშენებლობითი ძალა და ქმედება მინდოდა მეჩვენებინა შენთვის ჩემი ცხოვრების მაგალითებით, მაგრამ შენ დამანგრეველი და გამანადგურებელი გამოვლინებები აირჩიე და არ მომეცი საშუალება წარმემართე ჭეშმარიტებით. არამედ ჯვარზე მაცვი. მიუხედავად იმისა, რომ დადგა გადარჩენის პერიოდი, მე მაინც გახსნილი ვარ და გელი. შენი მშვენიერი და სულიერი მონანიებისა და განწმენდის მეშვეობით. გამოფხიზლდი ადამიანო და დაივანე ჩემში. ანგელოზებო, გამაწერინეთ ლექსი დიადი. ცოდნის სხივებით მანათებინეთ ბნელის წყვდიადი, შემაკრებინეთ ერთი ცის ქვეშ ყოველი ერი, რომ აღარ ყავდეს კაცობრიობა. ან სიყვარულის აღმავსეთ გრძნობით, რომ ყოველ ადამიანს ვიალერსო უფალში ცნობით. თითოეულ მათგანს მივცე სიბრძნე სათნოებისა, ღვთით დავანახო მომავალი სასოებისა. ანგელოზებო, მომეცით ძალა ვმართო სამყარო, მყიფედ გავალღვო შერბილებულ კვლავ ვამყარო წესით, კანონით აღვიდგინო ცნება და ნება, რომელიც ღმერთმა თავის არსით მართლად ინება. ანგელოზებო, მომეცით სივრცე ვხატო ფერებით, მუსიკა ვწერო ჰარმონიულ ხმოვან ბგერებით ყოველ სფეროში, მომავლინე მშვიდობის მტრედად, რომ ჩემს ხალხს ვექმნე მარადიულ სიღრმად და ბედად. ანგელოზებო, გამაწერინეთ ლექსი დიადი.